მთავარი პრობლემა, რომელიცაც უნდა დაკავდეს და რომელიც იყო, არის და იქნება ჩვენთვის ნომერ პირველი ამოცანა. არ არის რა თქმა უნდა, არც ასფალტი, არც კეთილმოწყობა, არც კვერი, არც ბაღი, არც სტადიონი, რომელიც ესე ჭირდება ჩვენს ბავშვებს. პირველი ამოცანა, თუ ჩვენ გვინდა რეალურად კეთილმოწყობა ვაქციოთ, კეთილდღეობად, ამისათვის საჭირო არის, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა, კიდევ უფრო მეტი შრომა დაუხარჯოთ იმისთვის, რომ ადამიანებმა, რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა, ვისაც სამუშაო უნდა, ვისაც შრომა უნდა, ვისაც ძალა აქვს, ენერგია აქვს, იპოვოს სამსახური. და რა თქმა უნდა, ამ იმართულებით ჯერ კიდევ სასურველზე ნაკლებია გაკეთებული და ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. აქ იყო არაგზები, შუქი, გაზი, აბსოლუტურად არაფერი ბავშვს არ ქონდა ელემენტარულად გასართობი. რამე ახლა ყველაფერი, სკოლა, ბაღი, ყველაფერი გააკეთდა. და თანდიდან ახლა ერთმაშე ჩაძირული იყო ეს რო იყვია ჭაობში და ყველაფერი კეთდება და ახლა ასე უცბად რას გააკეთებს და მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რასაც გპირდება ის გაამართლებს ყოველთვის.